Das Dili dan Batumshi ofitsialur shekhodrebs martavshi ertebuli shtatebis sakhmelnipo mdivani. Shekhodra sakartvelos premier-ministrdan da kartul-amerikuli tanamshomlobis chartia. Saparlamento da arasaparlamento opozitsia pirveli shefasebebi Batumiden da chveni korrespondenti Nodar Chachua. Nodar, gamarjobat gismet. ამწუთებში მედია მოლოდინის რეჟიმში ადაელოდება საქართველოს პირველი პირისა და ამერიკის პირველი დიპლომატის შეხვედრას, რომელიც აქ ბათუმში იუსტიციის სახლში გაიმართება. პირისპირ შეხვედრაზე თუ რასაკითხები იქნება განხილული, ეს ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ამის გაგების შესაძლებლობა ჩვენ გვექნება ერთობლივ პრესკონფერენციაზე, რომელსაც შეხვედრის დასრულების შემდეგ გამართავენ ქვეყნის პირველი პირი მიხეილ სააკაშვილი და ჰილარი კლინტონი. შეკითხვა ამ პრესკონფერენციაზე დაისმება, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ოთხი შეკითხვა, ორ შეკითხვას დასვას ქართული მედიის წარმომადგენლები, ხოლო მეორე უკვე დანარჩენ ორ შეკითხვას კი უცხოური მედიის წარმომადგენლები, რომლებიც საკმაოდ აქტიურად აშუქებენ სახელმწიფო მდივნის კავკასიურ ტურნეს. რაც შეეხება ოფიციალურ შეხვედრებს, ჰილარი კლინტონი დღეს დილიდან მართავს მსგავსი ტიპის შეხვედრებს. იგი დღეს ამერიკა საქართველოს შორის თანამშრომლობის და პარტნიორობის საბჭოს სხდომას თავმჯდომარეობდა. სწორედ ის არის ამ სხდომის თავმჯდომარე და მისი თანათავმჯდომარე იყო პრემიერ-მინისტრი. სწორედ აქ გააკეთა ჰილარი კლინტონმა ძირითადი განცხადებებიც, ხოლო უკვე შემდეგ მოგვიანებით კი იგი შეხვდა ოპოზიციის წარმომადგენლებს. ოპოზიციამ ძირითადი თემები გააჟღერა საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებული და კონკურენტუნარიანობის თემასთან დაკავშირებული. სწორედ ეს კონკურენტუნარიანობის თემა იყო თავად ჰილარი კლინტონის დღეს დილით გამოსვლის მთავარი თემაც. მან ისაუბრა იმაზე და მოუწოდა საქართველოს მთავრობას, რომ შეიქმნას მაქსიმალურად კონკურენტუნარიანი გარემო და ამის უზრუნველყოფა სწორედ საქართველოს ხელისუფლებამ უნდა მოახდინოს. ეს სახელმწიფო მდივნის პირველი ვიზიტი ბათუმში. ეს ვიზიტი გარკვეულწილად ხას უსვამს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოში ტრანსფორმაციის პროცესში განხორციელებული ისეთ მნიშვნელოვან რეფორმების აღიარებას და მხარდაჭერას, როგორიცაა მდგრადი დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, ხელსაყრელი ბიზნეს გარემოს შექმნა. ამერიკის დელეგაცია წარმოადგენს ჩვენი პარტნიორობის სიმყარეს, რადგან ჩვენ ვურთიერთ თანამშრომლობ თელრიგ საკითხებში, რაც ჩვენი ხალხის ცხოვრებაზე აისახება. დაწყებული რეგიონალური და გლობალური უსაფრთხოების გაძლიერებიდან ვაჭრობითა და ეკონომიკური კავშირების ზრდით გაგრძელებული. ჩვენ საერთო ინტერესები და მიზნები გვაქვს. ჰილარი კლინტონი საქართველოში გუშინ გვიან ღამით ჩამოვიდა, მას ოფიციალური შეხვედრები გუშინ ღამით არ ქონია. იგი სომხეთიდან ჩამოვიდა საქართველოში და ხვალ უკვე მიემგზავრება აზერბაიჯანში ბაქოში შეხვედრაზე. რაც შეეხება მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში მედია ელოდება საქართველოს პრეზიდენტისა და ჰილარი კლინტონის შეხვედრას, ხოლო ამ შეხვედრის დეტალები უკვე ერთობლივ პრესკონფერენციაზე გახდება ცნობილი, რომელიც შეხვედრის დასრულების შემდეგ გაიმართება. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ბათუმიდან.